გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. გადაცემას გაუძღვებით ჩვენ ივანე ბაკურაძე და მე მარიამ ტაკიძე. მოგესალმებით, დღეს ორი ჰეშტეგი გვექნება: ვითარება და პოზიციონირება საერთაშორისო დონეზე, თემას კონფლიქტოლოგ პაადა ზაქარიაშვილთან ერთად მიმოვიხილავთ. ბათუმში სამშენებლო პროექტების მასშტაბებსა და საკანონმდებლო ცვლილებებზე კი ვრცელ რეპორტაჟს შემოგთავაზებთ. შეგახსენებთ, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და მოსაზრებების გაზიარება ჰეშტეგის Facebook გვერდზეც შეგძლიათ, აქვე მოგვწერეთ ის თემები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ახლა კი ივანე, დაუბრუნდეთ პირველ ჰეშტეგს. დაუბრუნდეთ პირველ ჰეშტეგს. 23 ივნის ბრიუსელში ასოცირებული ტრიოსთვის ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე საბოლოო გადაწყვეტილება გამოცხადდა. ევროპულმა საბჭომ ევროკომისიის რეკომენდაციები გაიზიარა, რაც იმას ნიშნავს, რომ ევროპულმა საბჭომ უკრაინასა და მოლდოვას ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი მიანიჭა. დათქმებით, საქართველოს კი ევროპული პერსპექტივა და პირობები კანდიდატის სტატუსის მისაღებად. 12 პირობა და ვადა წლის ბოლომდე. ევროკომისია საქართველოს პროგრესს 2022 წლის ბოლოს შეაფასებს. არსებულ ვითარებაზე, მოლოდინებსა და პროგნოზებზე ჩვენ ვრცელი ინტერვიუ ჩავწერეთ კონფლიქტოლოგ პაატა ზაქარიაშვილთან. მოგესალმებით, ბატონო პაატა, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის, დათმობილი დროისთვის. უნდა ვისაუბროთ ევროპული პერსპექტივის, ევროკომისიის რეკომენდაციების, პოლიტიკური ვითარების და ხალხის ნების შესახებ მიმდინარე მოვლენების პარალელურად და დავიწყოთ ზოგადად რა რეალობის წინაშე აღმოჩნდით 17-23 ივნისის შემდეგ, მას შემდეგ, რაც ცნობილი გახდა კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით ჯერ ევროკომისიის განცხადება, შემდეგ უკვე ევროპული საბჭოს გადაწყვეტილების შესახებ განსხვავებული შეფასებები და განწყობები წამოვიდა პოლიტიკური კლასიდან. ერთის მხრივ მართველი პარტია, პრემიერი ღარიბაშვილი, ერთგვარად ამაყობენ ევროპული პერსპექტივით, იმ მიღწევებით და პროგრესით, რაც ქვეყანას აქვს, და მეორე მხრივ ერთგვარი გულისწყვეტა და იმედგაცრუება არის ოპოზიციურ პარტიებში ერთგვარად გაშვებული შანსიდან და ასოცირებული ტრიოს ქვეყნებში ებიდან მხოლოდ ჩვენ აღმოჩნდით, ასე ვთქვათ, განსხვავებული პოზიციით და პერსპექტივით ამასთან დაკავშირებით. რა მივიღეთ რეალურად და რას ნიშნავს ევროპული პერსპექტივა? მოგესალმებით, დამიხარია, რომ ბათუმში როგორც მოხვდი, თქვენთან მაქვს საშუალება პირდა ურთიერთობისა, მიოსალმებით თქვენს მაყურებელს, ვენელს და მიხარია, რომ გვაქვს საშუალება საუბრის, თუმცა სასაუბრო თემა არის ძალიან საკმაოდ ცეცხლი, ტკივნეული, თუმცა არა ტრაგიკული, ვიტყოდი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ცალსახა ჯობდა, რომ ჩვენ ახლა მიგვიღო უკრაინასა და მოლდოვასთან ერთად ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. იმიტომ დროს მოვიგებდით. თუმცა უარი არ უთქვიათ, ანუ აშკარა ჩანს, რომ ჯერჯერობით ევროკავშირს ჯერ კიდე ჯერა საქართველოსი, ამიტომ პირობები დაგვიყენეს 12 პუნქტისაგან. ნუ ცალსახად ისევ და ისევ ჯობდა, რომ მიგვეღო, მაგრამ რა კი არ მივიღეთ, ეს არ ნიშნავს, რომ ხელები უნდა ჩამოუშვათ, არაფერი არ ვაკეთოთ. პირიქით, ეხლა გვაქვს საშუალება გამოასწოროთ შეცდომა, თუ ხელისუფლება ამას მოინდომებს. თუ ხელისუფლება ამას მოინდომებს, машина цина არაფერი არ გვიდგას. ანუ მართლა ნახევარ წელიწადში შეიძლება მივიღოთ ეს კანდიდატის სტატუსი, მაგრამ თუ ხელისუფლება როგორ დღემდე მუშაობდა, ქართულოსებს გულისხმობ, ისევ გაწელავს დროს. ისევ იქნება გადაგდების პოლიტიკა, როგორც იყო პროპორციულ სისტემაზე. როგორც ესე რაღაც უცნაურად და ცოტა ვერაგულად მოექცნენ შარმიშელის შეთანხმებას, რომ ძალიან გაამწარა ევროკავშირი. აი თამამად შემიძლია გითხრათ, რომ ქართულოსება რო დაბრუნებულიყო შარმიშელის შეთანხმებას, მაინც სხვა არაფერი არ გაეკეთებინა. ხოლო შარმი ჩვენ მივიღებდით ამ სტატუსს, და ევროპაში იყო ძალიან გამწერებულები იყვნენ, რომ გამოვიდნენ და რო პრინციპულად ჯიუტად არ უბრუნდებოდნენ ამ. ამიტომ მე მეშინია სხვა რამის. მე ისე არ დავარდობ, რომ არ მოქვს ეს კანდიდატის სტატუსი, რამდენად დავარდობ, რომ ჩვენ არ ქართულსება არაფერს არ გააკეთებს. იმიტომ რომ მან არაფერი გააკეთა, რათა არ მიგვეღო. ანუ ყველაფერი გააკეთა, რომ არ მიგვეღო. ანუ სიმართლე თქვათ, ანუ მე ვხედავ, რომ ქართული ოცნების ინტერესებში იყო, რომ ჩვენ არ მიგვეღო ეს სტატუსი. იმიტომ რომ ასეთი შეურაცხყოფელი, ასეთი დამამცირებელი, ასეთი თავხედური განცხადებები, რომელიც იყო, აი კასკადივით წამოვიდა გადაწყვეტილებამდე, აშკარა ჩანდა, რომ ყველაფერს აკეთებდა ქართული ოცნება, რომ ნუ არანაირად არ დაგვემსახურებინა ჩვენ ეს კანდიდატის სტატუსი. და ისო ღარიბაშვილმა თქვა, რომ ჩვენ არ დაგვემსახურებიაო. მართალია, საბწუხაროდ საუბედუროთ. თქვენ ასევე ახსენეთ შარლ მიშელის შეთანხმება, ერთ-ერთი ამ 12 პუნქტიდან სწორედ შარლ მიშელის შეთანხმებასთან არის დაბრუნება აღნიშნული და ასევე ორი მნიშვნელოვანი პუნქტი: დეოლიგარქიზაცია და პოლიტიკური პოლარიზაციის დაძლევის აუცილებლობა. რამდენად თქვენ თქვით, რომ ნაკლებად არის მოსალოდნელი, რომ ამ პუნქტების მიღწევა მოხდება შემდეგი თვეების განმავლობაში, თუმცა
აი კონკრეტულად დეოლიგარქიზაციაზე და დეპოლარიზაციაზე რომ ვისაუბროთ, რომ იყოს დღის წესრიგში, რა ხერხებით და როგორ შეიძლება მიღწევა და დაძლევა ამ ორი რეალობის. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პუნქტი მე ვთვლი, რომ საქართველოს უფრო მზათაა და გაკოპოზიციებში უფრო წინასკია, ვიდრე უკრაინა და მოლდავეთია. მაგრამ არის რამოდენიმე პუნქტი, სადაც უკრაინა და მოლდავეთ უფრო წინაჩვენზე. ესა დეოლიგარქიზაცია. ორმემ გაიარა. რაღაცა საზოგადოებაში შეიქმნა საბიტო თითქოს ივანიშვილი წინაამდე გამარტო. რა თქმა უნდა, ივანიშვილი გულსო პირველ რიგში 2000-ზე არსებობს. მაგრამ დეოლიგარქიზაცია იქაც მოლდავეთში, საქართველოსში და უკრაინაშიც ოლიგარქების მართლობა, ანუ დიდარი ხალხის ხელისუფლებაში ყოფნა, ხალხსა ხელისუფლება არ ოპოზიციაში, ანუ ხელისუფლებაში ყოფნა არის მკივნეული ამ სამი სახელმწიფოსათვის. უკრაინაში კანონი მიიღეს საერთოდ ოლიგარქებზე და მკვი ბევრნი არიან და ანუ დეოლიგარქიზაცია უნდა იყოს, რომ ხელისუფლებაში ვერ უნდა ხდებოდეს ადამიანი ფულიანი, რომელიც მოხდეთ პარლამენტის წევრი იყოს, პრობლემა კი არაა, მაგრამ რომელიც მართავს ხელისუფლებას, პრემიერ-მინისტრს ნიშნავს, მინისტრებს ნიშნავს, ან თავისუფლებს, თავის ვიღაცას მოღალატეს ეძახის და მეორე ყველა აწებს მოღალატეს, ხო, მაგალითად გახარიაზე, ხო, როგორც წასულმა ხარიბაშმა ქვია მიმონიშვილმა, როგორც კი დაინახა გახარია წავიდა და მოღალატე უწოდა, ანუ თვითონ წასული პოლიტიკი არ გესმის არა ქვეყანა, სოფლო დაიქცა, ხმას ადიღებს და წასულზე კიდე გაცხადება გამოაცხო რა. ანუ აშკარა ჩანს, რომ ეს უნდა იყოს არა ვინმე პიროვნებაზე, არამედ ადამიანები ვერხდებოდნენ მართველ ორგანოებში და მართავდნენ თავის ფულიდან გამომდინარე. კეზარაშვილი ლაპარაკობდა საკაშოს. აი როგორც კი კეზარაშვილი მოხდება ხელისუფლებაში, ოლიგარქი გახდება. მაგრამ ვიდრე არის ოპოზიციაში, ოლიგარქი არა. ოლიგარქი არის ხელისუფლებაში ყოფი ადამიანი, რომელიც ხელისუფლების ბიზნესს აკეთებს და ბიზნესით ხელისუფლებას უწყობს ხელს. ანუ გარდაბული ერთმანეთთან ბიზნესი, მისი ბიზნესი და ხელისუფლება. ამიტომ თუ ჩვენ კანონს მივიღებთ, რომელიც გამორიცხავს ხელისუფლებაში მოსვლას ადამიანისას, რომელიც პოლიტიკით ბიზნესს გააკეთებს, ხო, ბიზნესით პოლიტიკას, არა? თუ ამას გავაკეთებთ, იქნება შვენიერი. მაგრამ ამ შემთხვევაში როგორ კანონს მიიღებს, ქვია, ქართულოსნება, ამას მნიშვნელობა აქვს. ამიტომ უნდა იყოს ძალიან ყურადღებით როგორც ოპოზიცია, ისე აი სამოქალაქო საზოგადოება ხო ამბობს, რომ მიტინგებს ატარებს და აქ აქციებს, ხო, ფანტასტიკური მიტინგები, აქციები ჩაატარეს ორჯერ რუსთავის პროსპექტზე თბილისში, არა? მაგრამ როგორც კი შენაბობ, რომ პრემიერ-მინისტრი წავიდა ეს სიტყვაზე. ესე იგი შენ ახარხარ სამოქალაქო სექტორი. იმისთვისაც თუ ილაპარაკო, როგორი უნდა იყოს კანონი დეოლიგარქიზაციას, რომ თანახმანი არიან, მიიღონ მონაწილეობა კანონის, კანონპროექტის დაწერაში, თავისი პროექტი, თავისი ექსპერტები შესავალზე ხელისუფლება ჩამოიყვანონ უცხოეთიდან, უცხოეთის ექსპერტები ფრენდობიან სამოქალაქო სექტორს ვიდრე პოლიტიკურ პარტიებს. ანუ უამრავი საშუალება აქვს სამოქალაქო სექტორს ჩაერთოს ამ პროცესებში და არ უნდა იყოს მანდამაინც პოლიტიკაში. პოლიტიკას მიხედავენ ოპოზიციონერები. ჯობია სამოქალაქო სექტორო მართლა უნიკალური შანსი გაგვიჩნდა 12 პუნქტი და აქედან. ამიტომ დეოლიგარქიზაცია შეიძლება თვითონ სამოქალაქო სექტორმა დაწეროს კანონი. კანონპროექტი უფრო სწორად და შესაბამისად ხელისუფლება თქვა რას უწოდებ ამ კანონპროექტს. მე რა ქარი უამრავი ფაქტორი, მაგალითად ივანიშვილი ხო არის, მაგალითად სიტყვაზე საფრანგეთის მოქალაქეს, არა? საფრანგეთი არის ევროკავშირის წამყვანი სახელმწიფო. აი ამ კანონის მიღების შემდეგ შეიძლება ამ სამოქალაქო საზოგადოებამ ათასობით ადამიანს ხელი მოაწეროს პეტიციას, რომ ჩვენ თქვენი ევროკავშირის ვე, ეგვია იმითი აქვს ინსტრუქციებით, თქვენ გვემნებითო სასამართლო არ გვევარგა. პროკურატურა პოლიტიზებულია. ამიტომ თქვენ მივწერთ წერილი მაგალითად მაკროს, რომ თქვენივე ხედვებით საქართველოსში არც ვერ სასამართლო ვერ შეესაბამება მოწოდების სიმაღლეზე პროკურატურა, ჩვენც არ ვენდობით. ამიტომ თქვენ ყავთ აქ თქვენი მოქალაქე ივანიშვილი. გთხოვთ ჩაატაროთ გამოძიება და განიხილოთ, რამდენად ივანიშვილი არის ოლიგარქი. მართველი პარტია ოლიგარქს არ ეძახის, ივანიშვილს მეცენატს ეძახის. კანონმა უნდა უძახოს და ვინაიდან ჩვენ კანონს მივიღებთ, რომელიც უნდა იყოს მისაღები ოპოზიციისთვის და სამოქალაქო სექტორისათვის, მე ამ კანონის საფუძვლად გამომდინარე შეიძლება მაგალითად თხოვოთ საფრანგეთის ხელისუფლებას, რომ გამოიძიოს, დაიბარონ თავისთან გახარიები, უამრავი ადამიანები, რომლებიც დადასტურებენ, როგორ ერეოდა ივანიშვილი, არ ერეოდა. და აი მაგალითად ჩვენ დამშლოვანია საფრანგეთმა გამოიძიოს თავისი მოქალაქე ბიზნეს ივანიშვილის საქმიანობა. ჩვენს 1000 ჯერ უფრო დამაჯერებელი იქნება ეს, ვიდრე მაგალითად ქვია საქართველოს პროკურატურის მიერ გამოძიება, რომ ციტყოს, რა თქმა უნდა, ხლა ჩინჩალაძე რატო დანიშნეს ახლა ხელახლა, ხო? იმიტომ თქვა, რომ ივანიშვილი არ არის ოლიგარქი, ხო? ამ კანონით არ არის ოლიგარქი ციტყვაზე. ყველაკი ანიშნავს მოსამართლეებს. სამივლის ახალი საპროტესტო აქცია არის დაგეგმილი. კონკრეტულად გაიჟღერებულ მოთხოვნებზე რას ფიქრობთ, რომ გითხრათ და ასევე თქვენი მოსაზრება ტექნიკურ მთავრობაზე თუ ეროვნული თანხმობის მთავრობის ჩამოყალიბებაზე როგორია? Ну, თუ ეს აქცია მეც ვიყავი აქციაზე და ნამდვილად ქვია, მე ჩემი ყურით მოვისმინეს ეს გაცხადებები ყველაფერი და ამ ფონზე თუ ეს აქცია არის სამოქალაქო სექტორის, მაშინ სამოქალაქო სექტორი ასე განცხადებს არ უდაკეთებდეს. მას სხვა სეგმენტი აქვს. ეს არის პოლიტიკური განცხადებები.
მაგალითად სიტყვას ჰიპოთეტურად წარმოვიდგინოთ, რომ დათანხმდა ხელისუფლება ტექნიკურ მთავრობაზე და ეს ტექნიკურ მთავრობა უნდა დაამტკიცოს ამ პარლამენტმა. აი ეს ქართული ოსების პარლამენტი რომელიც არის, რომელსაც ევალება დაამტკიცოს. იქნება ისეთი სპექტაკლი ჩაატარო როგორც იმაზე, პროპორციულ სისტემაზე. და გამოვიდეს მე ხუნდაძე და თქვა, მე არ ვეთანხმები. და ასეთ ხუნდაძეები იყოს 100 კაცი. სამიდი ხარ მე. ანუ ეს არის ძალიან უსოსური და აი რეალობიდან ამოვარდნილი მოწოდებები. ეს არის პოლიტიკური განცხადებები. ამას უდაკეთებს პოლიტიკური პარტიები, ოპოზიცია. როგორც კი სამოქალაქო სექტორი აღღერებს, უნდა გადადგეს პრემიერ-მინისტრი, რა ხარიბაშვილი გადადგება, მეორე ხარიბაშვილი ვერ მოვა თუ რა. ანუ რო გადადგება ამით გარდა მორალური თვითკმარისობისა და კაყოფილებისა, რომ აი მე ჩემსას მივაღწიე, სხვა შედეგი რა? რა მოგიყვანენ უკეთეს ხარიბაშვილს? ბატონო პატა, რას ფიქრობთ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში შემოbrunებაზე? რამდენად არის ეს შესაძლებელი და სანქციების ნაწილით საინტერესო ამ შემთხვევაში, როგორ ფიქრობთ ამის შესაძლებლობაზე? გულისხმობ 9 ივნის ევროპარლამენტმა კენჭი უყარა ერთის მხრივ მედია გარემოში არსებულ გამოწვევებს და მეორე მხრივ სწორედ ივანიშვილისთვის მიზანმიმართული სანქციების დაწესების განხილვისკენ იყო მოწოდება. განხილვისკენ, რა თქმა უნდა, და არა დაწესებისკენ. ახლა იმდენად თელსოფლიო აჭრილია და ყურადღება გადატანილი უკრაინაზე, რომ საქციებს უწესებენ იმ ადამიანებს, ათუ ადამიანებზე ლაპარაკია რა, ვის ხელს უწყობს უსულ აგრესიას. ამიტომ ამ ფონზე დღეს ივანიშვილს დაუწესო საქციები ეჭვემპარება, ვერ ხედავ ამის აქ გამოსავალს ვერანაირს, რომ რაღაცა უნდა დააბრალონ. ერთადერთი ხელს უწყობს უსულ აგრესიას და უნდა ტკიცებულები მოიტანონ. იმის მიხვდათ იმისა, რომ ჩემთვის საკმარისი საბუთია ის, რომ თქვია ივანიშვილი ელაპარაკებოდა რუს ერთ-ერთ მეორე ხარისხოვან ოლიგარქს, ვიტყოდი ასე, როგორ ევტუშენკოვს ტელეფონით თავისთან ტრაგედია რა ელაპარაკოს, მაგრამ შეპირდა რომ დაკავშირებდა პრემიერ-მინისტრს, რა ქა ტრაგედია. то ра უფლება აქ ივანიშვილს თუ პოლიტიკაში არა რუსი თანაც რუსი ოლიგარქი თორე ნებისმიერი იყოს რა რომ დააკავშიროს პრემიერ-მინისტრს ესე იგი საშუალება აქვს ამისი ხო არ უნდა ქონდეს ხო ამბავს პოლიტიკაში არა ვარო არა ماشي თუ არ არის არ უნდა იყოს რა ამ შესაბამისად ეს არის მაგრამ ეს არის საკმარისი ტკიცებულება არა რომ სანქციები და დაუწესო საჭირო მეტი ტკიცებულებები ოპოზიციას ტკიცებულები ვერ მოაქვს სამწუხარო თუმცა მეჭვს არ ვეპარება რომ ივანიშვილი მართავს სიტუაციას ბიზნესში ამოწურა თავისთავად როგორ თავისთავად ამოწურა შევარნაძემ თავისავე ამოწურა, ქვია მაგალითად იგი სააკაშულმა და უკვე უფუნქციოები იყვნენ, ის გაკეთება შეიძლება ივაშულ გააკეთა. ერთადერთი რაც შეიძლება მას გაისტუმრა ნაცნობი მოძრაობა და ყოჩა და დიდი მადლობა ამისათვის ნამდვილად, იმიტომ რომ წითელი თქვათ ასე სისხლიანი ძალ ხელისუფლება გაუშვა და ნაცრისფერი მოიყვანა, არარაობა, არაფერი არა. ისინი წითლები მაინც იყვნენ, ესენ არა ნაცრისფერი, ანუ ერთი კიბო მეორე კიბოთი შეცვალა. კიბო კლავს ხო მოგესალებათ. ანუ კარგია რომ გაუშვა, მაგრამ ცუდია რომ დატოვა ეს უთხეური და უსახო ხალხი, ვინც აბსოლუტურად თავის საკუთარი ჩედილის ეშინია. მაგრამ ამის გარდა ვერაფერი გააკეთეთ. ანუ ბიზნესმენი კარგი გამშვებია, მაგრამ ცუდი მომყვანია. პირველ პირეს გამსახურდია იყო თუ შევარნაძე იყო თუ სააკაშვილი იყო, ყოველთვის ჩანდნენ. შეიძლება ზედმეტადაც კი სააკაშვილი განსაკუთრებით, ხო სულ ტელევიზორში იყო, სულ გვესმოდა და ვიცოდით მისი პოზიციები. და ხალხს ვიღაცას ამშვიდებდა, ვიღაცას აღიზიანებდა. მე მაგათ, მაგრამ ვიცოდი, ვის დაუპირისპირებოდი და რას დაუპირისპირებოდი. დღეს არ ჩანს პირველ პირი იგრძნობა თა, რომელიც ხრუბლების უკანაა, შეიძლება აქ თა არის, მაგრამ არ ჩანს. აი დაახლოს მომენტია და თქო უნდა ეს ძალიან სახიფათოა, იმიტომ რომ შენ არიცი რომელ ხარეს მოძრაობს ეს ადამიანი. მარცხნივ მოძრაობს თუ მარჯვნივ მოძრაობს. ეს თქო უნდა ძალიან საეჭვო. ამიტომ მისი დაბრუნებით კარგი არაფერი არ იქნება. რა შეეხება კვლავ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას, მუდმივად განსაკუთრებით ბოლო პერიოდში უკვე დამდგარი შედეგის მერე ხშირად ახსენებენ, რომ რუსეთის შეჭრამ უკრაინაში დააჩქარა ეს პროცესი კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე განაცხადის შეტანის. საინტერესოა და როგორ ფიქრობთ, რა ფაქტორებმა განაპირობა კონკრეტულად მოლდოვისთვის, უკრაინისთვის მსგავსი რეალობა, ხოლო ჩვენთვის მხოლოდ ევროპული პერსპექტივა და ასევე საერთაშორისო ასპარეზზე გაკეთებული განცხადებები რომ მიმოვიხილოთ, ბოლო პერიოდის განმავლობაში ერთ-ერთი საგულისხმო იყო პრეზიდენტ მაკრონის, როდესაც გეოპოლიტიკურ მდგომარეობაზე ისაუბრა და ახსენა, რომ მოლდოვა და უკრაინა უნდა განვიხილოთ ერთად, ხოლო საქართველოს შემთხვევაში არის სხვა ფაქტორები. თუმცა როგორ შეიცვალა ეს მოსაზრება მას შემდეგ, რაც გაქარწყდა თუ არა, მას შემდეგ რაც ჩვენ ევროპული პერსპექტივამ ჩაგვიწერეს? არა,
ევროპული პერსპექტივა დაახლოებით იგივე რაც არის მაპზე უკეთესი თავის დროზე გახსოვთ რომ მაპი არ მოგწესდა სამოგეთ მაპზე უკეთესი მოგწეს. ანუ ევროპული პერსპექტივა ცუდი არაა. მაგას ლამაზი სიტყვებია. ევროპული პერსპექტივა ინსტიტუცია არ არის, ინსტიტუტი არ არის რომ რაღაცა ამ პერსპექტივის შემდეგ რაღაცა შრომა დავიწყოთ. რა თქმა უნდა კაფიო ინსტიტუტი არის კანდიდატობის სტატუსი და უკვე უნდა რაღაც გააკეთო, მაგრამ ისო პირობები დაგვიდეს ეს ძალიან კარგია. ეს იმას ნიშნავს რომ თუ პირობებს ვასრულებთ აუცილებლად იქნება კანდიდატის სტატუსი. ანუ დაახლოებით არჩეული გამოფენა რომ არა, ცხვირი გავს, თვალი გავს, პირი გავს, ხოსეგი გავს. ანუ თუ ყველა 12 პუნქტში ჩვენ რა გვექნება შენიშვნა? ევროკავშირის წყვის პირველი პუნქტი 2-ია, მეორე 2-ია, მე-12-ის 2-ია, მაშინ კანდიდატობა ჩვენია. ანუ ეს ევროპული თავისავად ეს 12 პუნქტი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ევროპული პერსპექტივა. ევროპული პერსპექტივა არის ის, რაც გვითხრას ნატოზე, რომ ოდესღაც ბიჭებო და გოგოებო, აუცილებლად გახდებით ნატოს წევრი. ან ახლა ევროკავშირის წევრის ლაზარეში რომ უულაშებს ვაგროვებს, რა, აი ესეთი ეს ვარ ვაგროვებთ ამ უულაშებს ევროკავშირსა და ნატოდან რომ შეპირებულები არიან. სინამდვილეში შრომა საჭირო და სინამდვილეში საჭიროა მუდმივი მუშაობა და მადლობა ღმერთს ევროპელებმა ძალიან კაფიო 12 პუნქტი მოგწეს. ანუ როცა მას შევასრულებთ, ვერავის ვერ ექნება უფლება გეოპოლიტიკაზე საუბროს. მაჩოს მაკროსაც კი. მაკრონმა ეს თქვა სიტუაციიდან გამომდინარე, რათა გაემართლებინა რატო არა საქართველოს დღეს, იმიტომ რომ მაკრონმა ფაქტობრივად გამოიტანა შიდა სამზარეულოს პრობლემები, რა ქვია, ბევრი სახელმწიფო, მათ შორის საფრანგეთი, რომელიც ვერ ხედავს საქართველოში დღეს იმ სიმწიფეს, რომ იგი იყოს კანდიდატი. თუმცა არც უკრაინა და მოლდოვა არ არის, ამ მაგარი ომია სამაგეოდ უკრაინაში და მოლდოვა კიდე აშკარად დარტყმის ქვეშაა. ჩვენ ხომ ამბობთ ომი არა გვაქვს. კომახიძე ხუამბოს სამაგო ჩუტო რომ მე არ არისო და აბა რატოდგანა რუსეთის ჯარები საქართველოს ტერიტორიაზე თუ ომი არა გვაქვს მას ომი გონია სროლა მარტო ბაღბაღ ეს არ არის ომი ომი არის როცა ჯარისკაცი გიდგას აქ და შენ მას არ აღიარებ ესა ომი და ჩვენ და რომი არ დასრულებულა და კომახიძეს არ იცის და ძალიან ცუდია რატო არა გვაქვს ჩვენ დიპლომატიური ურთიერთობები რუსეთთან თუ ომი არაა რომია და იმიტომ არ გაქვს რუსეთთან ჩვენ დღემდე არ მოგვარებულა ომი დღემდე არ არსებობს სამშვიდობო ხელშეკრულება ხო ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულება სამშვიდობო ხელშეკრულება არ არსებობს რუსეთთან ჩვენ და ომი არ დასრულებულა და ძალიან ცუდია რომ ქვეყნის პირველი პირის ასეთი ელემენტარული შეცდომები მოდის მიუხედავად ამისა რა კი ჩვენ თვით ომში არა ვართ კარგად ომში არა ხართ ამათ მისომში ამათ მიწევ ჩვენ კანდიდატის სტატუსს თქვენ დაისვენეთ და მოემზადეთ შემდეგი რაუნდისათვის ამიტომ პრინციპში ევროპელები ძალიან ლოგიკურად მოქმედებენ. 1000-ჯერ მერჩევნა მე მაინც მოიცა ჩვენთვის კანდიდატის სტატუსი, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს შეიძლება მე დათურ სამსახური ყოფილიყო. იმიტომ რომ ჩვენ ასევე თავხედურად, ასევე უტიფრად, ასევე ცინიკურად გავნაგზობდით არაფრის კეთებას. ეს ფრთხილია, რომ ქართლოსებმა ყველაფერი გააკეთა, რომ არ მიგვიღოს კანდიდატობის სტატუსი და ყველაფერს გააკეთებს მომავალშიც, ვიდრე იქნება ქართული ოცნება, რომ ჩვენ არ მივიღოთ ევროკავშირის კანდიდატობის სტატუსი. ეს მათი ამოცანა, მათ ეშინიათ დემოკრატიის, მათ ეშინიათ არჩევნების, გადარჩევის, მათ ეშინიათ დამოუკიდებელი სასამართლოსი, მათ ეშინიათ რეალური დეცენტრალიზაციისა. ამიტომ მათ არ უნდათ ეს დაწყებელი ევროპა, არ უნდათ მათ ეს, არ ჭირდებათ არაფერში. ძალიან კარგად არიან. სასამართლო მათია, პროკურატურა მათია, პარლამენტი მათია, თავრობა მათია. ბიუჯეტი მათია, რატო უნდა იტკიონ აუტკივარი თავი? ამიტომ მე ამის მეშინია და რემისო დღეს არ დღეს არ ხვალ არ მოგწემი კანდიდატს. არ მოგწემი არასდროს ვიდრე ქართულ ოცნება იქნება ხელისუფლებაში. ბატონო პატა, რუსული აგრესია ახსენეთ და აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომ უკვე მეოთხე თვეა, 4 თვეზე მეტია უკრაინაში ომია. ყოველდღურად განსაკუთრებით ბოლო დღეების განმავლობაში არაერთი სარაკეტო იერიში თავდასხმა ვნახეთ სხვადასხვა ობიექტზე, სახლებზე, სავაჭრო ობიექტებზე და ასე შემდეგ. ამ მოცემულობით რა ეტაპზეა ომი და რა პროგნოზების გაკეთება შეიძლება? აშკარად მესამე ეტაპი იწყება ომის, თუ არ დაიწყო. მაინც მე მგონი მალე დაიწყება, ჯერ დაწყებულა. პირველი ეტაპი იყო ილუზიური ეტაპი, როცა პუტინს ეგონა, რომ იოლად აიღებდა უკრაინას და უცებ მთელი ფრონტი და შეუტია რამოდენიმე მხრიდან და მათ შორის კიევს და ქვია ხარკოვს სერიოზულად ემუქრებოდა. უცებ მიხვდა, რომ ძალიან შეცდა და ეს ილუზიები გახდა მეორე ეტაპი იყო რეალისტური ომი, როცა ჩათვალა, რომ მარტო ერთი მხრიდან შეიძლება შეუტიოს, უკრაინელები მართლა მებრძოლები არიან, არ გარბიან, როგორც ეგონა და როგორც მოლოდინს ჰქონდა რუსეთს და პუტინს განსაკუთრებით და ეს ომი იქნება სერიოზული და გადაწყვიტა, რომ ერთი მხრიდან შეეტია, მაგრამ აკაც გაიჭედა მარტო მარიუპოლში ჩახოცა უამრავ ადამიანი, როგორც თავის ისე უკრაინელების და ძლივს აიღო მარიუპოლი და ეხლა სევერო-დონეცკი ძლივს ასევე აიღო. ანუ აშკარა ჩანს, რომ თუ ასე გაგრძელდა თვეები და შეწლები დაჭირდეს თავის მიზნების მისაღწევად. ამიტომ უკრაინას რუსეთს ჰქონდა ყოველთვის პროგრამა მინიმუმი,
რომელიც იყო ერთი და იგივე მუდმივი და პროგრამა მაქვს რომელიც იცვლებოდა მთელი უკრაინა, კიევი, არაკლევი, ხარკოვი, ოდესა, ოდესა, დესის პირეთი, პროგრამა მაქსიმუმ იცვლებოდა. მინიმუმი იყო ერთი, დონბასის აღება, ანუ დონეცკი და ლუგანსკის ოლქების აღება. დღემდე ვერ გააკეთეს. დღემდე, რაც დაიწყო ომი, ომის წინ მან 21-22 თებერვალს აღიარა დამოუკიდებლობა მისცა დონეცკის და ლუგანსკის ოლქებს და დღემდე ვერ აიღო ეს ოლქები. აი ახლა ხანს აიღო, შეიძლება ითქვას, ლუგანსკის ოლქი მე ეჭვენპარებოდა ბოლომდე აიღო, მაგრამ სევერო დონეცკის არის პრაქტიკულად სერიოზული ქვია აღება, მაგრამ დიდი ბრძოლების შემდეგ და კოჩა უკრაინელები რო წინამდებოდნენ და მე შედარებით თქო უმკინოლოდ გამო ამ ტყვეობაში არ ჩავარდა დიდი აუდენობა ამდენს როგორც იყო მარიუპოლში. და ახლა მისი ამოცანა რუსეთის რომ როგორმე შეასრულოს პროგრამა მინიმუმი, ანუ აიღოს ლუგანსკის და დონეცკის, და დონეცკი ნახევარი აღებული არაა. ლუგანსკიში გაეჭედა, პატარა ოლქია და დონეცკი უფრო დიდი ოლქია. და აქ მხოლოდ მარიუპოლი აიღო. ასე რომ რუსეთი უნდა მიხვდეს, რომ ძალიან ღრმა ჭაობშია ჩაფლული. ეს მეორე ეტაპი. მესამე ეტაპი, რუსეთი ხვდება, რომ ღრმა ჭაობში ჩაეფლო და ჯობია გადავიდეს თავდაცვაზე. ისეთი სიტუაცია ეხლა რომ ორივე მხარეს აღარ შეუძლია განახორციელოს შემტევითი წარმატებული ოპერაცია, რუსეთს პირველში თუ რუსეთ უტევდა და უკრაინა კარგად იცავდა თავს. მაგრამ არც უკრაინას არ აქვს საშუალება შეუტიოს. ორივე შეუძლია კარგად დაიცვას თავი. დაიწყო თუ არ დაიწყო მესამე ეტაპი, ეს დამოკიდებულია როგორ გამოიყენებს უკრაინა იარაღს, რომელსაც ღებულს ამერიკიდან, ლენდლისით და ბრიტანეთიდან, ძირითადად ეს ორი წამყვე სახელმწიფო, რომელსაც აზრდებს თანამედროვე, ულტრათანამედროვე იარაღს. თუ რუსეთს ეს იმედი აქვს, მან უნდა მოახერხოს, მოიგერიოს ეს შეტევა, როგორმე და უკან ნაბიჯი არ გადადგას. თუ რუსეთმა უკან ნაბიჯი არ გადადგა და მოიგერია თანამედროვე იარაღით უკრაინის შემოტევა, მაშინ იქნება სტატუს კვო. უკრაინა ვერ უტევს. რუსეთი არიხევს, რუსეთი ვერ უტევს, უკრაინა არიხევს და იქ შეიძლება გაიწელოს წლები წლები. ამის იმედი აქვს რუსეთს, რომ დაღალოს უკრაინა, არა უკრაინა. უკრაინას ვერ დაღლის, მიხვდა უკრაინელი არის მებრძოლები, ბოლომდე თავში აკლავენ რუსეთს. უკრაინას ლაპარაკი აღარაა, მორჩა. დაღალოს დასავლეთი. როდემდე უნდა იბრძოლოთ? უკრაინას ეტყვია, იმიტომ რომ დასავლეთში მაინც კაფიო ცალსახად კაფიო პოზიცია, ადამიანის სიცოცხლე უფრო ზრუფასია, ვიდრე ტერიტორია. და ადრეთო გვიან დაუსვავენ კითხვას იგივე ზელენსკის. შენთვის ხალხის სიცოცხლე მნიშვნელოვანია თუ ტერიტორია, როდესაც ვერ იღებ და უკვე იარაღი დამოკიდებული იქნება დასავლეთზე. იარაღი კი ექნება სიტყვაზე ქვემეხები და ტანკები, მაგრამ აღარ ექნება ჭურვები, იმიტომ რომ შეიძლება დასავლეთმა უკვე დაიწყოს უკრაინაზე ზემოქმედება, იმიტომ რომ მათთვის დამღლელი იქნება და ისინი არ შეწყვეტენ ზემოქმედებას რუსეთზე, ეკონომიკურ სანქციებს ალბათ გაგრძელდება, მაგრამ მათთვის მიუღებელი იქნება ასე უაზროდ ხალხის შეწირვა ტერიტორიებისათვის. ეს შეიძლება ეს დადგეს. ამის იმედი აქვს რუსეთს და მესამე ეტაპი დაიწყება, როგორც კი რუსეთი მოიგერიებს ყველაზე გენერალურ შეტევას უკრაინიდან. იარაღი როგორ ჩანს უკვე შევდის და შედის და შედის უკრაინაში. ეხლა საჭიროა მიარაღის ათვისება, ამას 1-2 კვირა დაჭირდება და უკვე უახლოეს ხანიდან მოყოლებული ალბათ ივლისის ბოლოდან აგვისტოს დასაწყისში, ივლისის ბოლო რა ხო, ივლისი აგვისტოში ალბათ უნდა ველოდოთ ამ გენერალურ შეტევას, ორ სამ შეტევას. თუ ვერც ეს შეტევა ვერ განახორციელა უკრაინამ წარმატებით, აი გიგულოს წარმატებაში, რომ გაწმინდოს დონეცკი და ლუგანსკი რუსეთის ჯარებისაგან. თუ რუსები ჯარები დგება დონეცკის და ლუგანსკის და არ ფეხს არ იცვლის, მაშინ დასავლეთს მოუწევს უკვე უკრაინას საუბარი, იმიტომ რუსეთს საუბარს ლაზერი არ აქვს. და ეს არის რუსეთის ბრჭყალებში გამარჯვება. ის იღებს ხოლოდ და ხოლოდ დონეცკს და ხოლოდ და ხოლოდ ლუგანსკს, ყირიმი აქვს და იწყება ქართული ვარიანტი. ჩვენ ხო არ ვაღიარებთ სამხრეთ ოსეთს და აფხაზეთს და დამევას ხო დამოუკიდებლობას, არა? ვაღიარებთ ოკუპირებულია და გადავიტანეთ მოლაპარაკებები ჟენევაში. ხშირად დავცინეთ ჟენევას სამართლიანად, მეც მათ შორის. მაგრამ ხალხი არ იღუპება. ანუ შეიძლება ტალახზელენ ჟენევაში, მაგრამ ხალხი არ გვეღუპება ფრონტზე, არა? დაახლოებით შეიძლება ეს რაღაცა მოხდეს. რუსეთს იმედი აქვს, რომ თავის ღარიბი ხალხით, თავისი არა დემოკრატიით, რომ ხალხი დამოკიდებული არა, უფრო გაუძლებს ქვია გაჭირებას, ვიდრე ევროპელები. აი ნახეთ საფრანგეთში რა მოხდა, მაკრონმა ვერ მოახერხა უმრავლესობის შენარჩუნება პარლამენტში. მე დაწუნებული ვარ, რომ როარ ყოფილიყო უკრაინის ომი მოახერხებდა. ანუ თვით გერმანიაში ისე ვესფალიის მიწაზე ჩატარდა აჩვენები, სადაც წააგო ქვია უკვე მამართონა პარტია. ამიტომ ამა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, დემოკრატია, იქ ხალხის ნება, ხალხს არ უნდა მუდმივად ომის თქვათ ეს კონტექსტში ცხოვრობდეს. ზვირდება პროდუქტები, კი ჩვენ არ მოგწოს ეს და მიგოჩენ რა საშინელება, მაგრამ დემოკრატიას ეს არ აინტერესებს, დემოკრატიას აინტერესებს ხალხის ნება და არა შენი ინტერესი, შენი ხედვები საქართველოსთან იქნება თბილისიდან თუ კიევიდან.
და უცლებლად უნდა გკითხოთ ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებას და კონკრეტულად სამხრეთ ოსეთის თვითგამოცხადებულ რესპუბლიკაში ბოლოთვეების განმავლობაში კვლავ გააქტიურდა რეფერენდუმის ჩატარების საკითხი რუსეთთან მიერთების შეერთების თაობაზე. ამ ყოველივეს დეფაქტო საპრეზიდენტო არჩევნები უძღოდა წინ, შემდეგ უკვე ჩატარდა არჩევნები და საკითხი კვლავ აქტუალური იყო, უნდა ჩატარებულიყო რეფერენდუმი ივლისის თვეში, თუმცა ამ ეტაპისთვის მოსკოვთან მოლაპარაკებების შემდეგ ეს გაუქმდა, შეჩერდა. მიზეზებზე რო ვილაპარაკოთ, რა მოხდა და რატომ გაუქმდა რეფერენდუმი? ხო, ნუ რუსეთს ახლა აწყობს საქართველოსთან ასეთი ურთიერთობები. როგორც ჩვენ არ ვაღიზიანებთ რუსეთს, ისე რუსეთს არ უნდა ჩვენი გაღიზიანება. ეს დაახლოებით ორხრივი არ გაღიზიანების პოლიტიკაა. ანუ რომ მას აწყობს დღევანდელი მართლობითი ძალა ქართლოცნების სახით, რომელიც არაფერს არ აკეთებს. ან არც პროსულია, არც ანტერუსულია, არც პოდასალურია და უფრო ანტიდასალურიც კი არა, ვიდრე არა. ანუ საქართველოს სრული სიჩუმე მას აწყობს, იმიტომ რომ კარგად იცის საქართველოსში ქართული ხალხის ანტირუსული განწყობა, მაგრამ მოსწონს ქართლოცნების ესეთ ნეიტრალური პოზიცია. ნებისმიერი სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე, აფხაზეთზე ანტიქართული, ანტისახელმწიფოებრივი ქმედებებმა შეიძლება ჩამოშალოს მისთვის აყვარელი ქართლოცნება, ქვია, საოცნებ ქართლოცნება საქართველოსში. აი ეს რუსეთს არ უნდა. ამიტომ მე მგონი რომ ეს რეფერენდუმი თავიდანვე ასეც ვამბობდი ამას, იყო უფრო წინასწარ კამპანიის ნაწილი ბიბილოვის ხრიდან და როცა წააგო ბიბილოვმა ძალიან ну, скотац არაკორექტულად მოიქცა და უცებ გაბრაზებულმა რო წააგო, უკვე წასულმა პრეზიდენტმა, უკვე ფოლო დღეები იყო, რო დანიშნა თარიღი იმისა, ქვია ამ რეფერენდუმის. მას შეიძლება გაეკეთებინა, როცა იყო ცოცხალი თქვათ ასე და მართველი ძალა, მაგრამ არ უცებ წააგო მასში გააკეთეს. ანუ აშკარად პოლიტიკურად იყო არაკეთილი სინდისიერი ნაბიჯი და პრობლემები დაუტოვა მის მასზე გამარჯვებულ გაგულოებს. გაგულოებმა მიიღო ინსტრუქცია რუსეთიდან, რომ ეხლა არ არის ამის დრო. то сакатлоса гауфтებ ურთიერთობები და ეს ამ ახლა ცდილობენ ამ უხერხული მდგომარეობიდან გამოსვლას, ისე რომ გაგლოვებს არ დაბრალდეს პროკართველობა და ქართულ პოლიტიკას ახორციელებს. იმიტომ რომ ბიბილოვი ასე აი ამ პროპაგანდას ეწევა, რომ აი მე მინდოდა ოსების სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა, გამოკვლევა და მიერთება რუსეთთან, გაგლოვებმა კიდე თავის ქართული პოლიტიკა ერჩია, მაგრამ მე გოგოჩას ეს არ იყიდება, იმიტომ რომ ბიბილოვმა პირველად არ გააკეთა ეს ფოკუსი, რომ მივდივართ რუსეთში, იმიტომ რომ მაგით მოვიდა, მაგით იყო ხელისუფლებაში და ვერაფერი ვერ გააკეთა რუსეთის ინტერესებში არაჯერ. რუსეთს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კი არა რომ კარგია რუსეთი. რუსეთს ეს ბოლო აქტი საკუთოსეთ მაგალითად თქვათ ასე ანექსია ჭდება კრიტიკულ სიტუაციაში. ისედაც აკონტროლებს სიტუაციას საკუთოსეთში და რატო უნდა გაიტკიოს ახლა უტკივართავი. როცა დაჭდება მაშინ გამოიყენებს ამ რეფერენდუმს და მაშინ ჩაატარებს ამას. ამიტომ ახლა ამ წუთში აშკარად რუსეთს არ უნდა საკუთოს გაღიზიანებოდა და ამიტომ იქცევა ასე. მოდი ხაზა ხოთ, თუმცა აი ეს რეფერენდუმის თემა იქნება უფრო დამოკლეს მახვილი, ყოველს ეკიდება საქართველოს თავზე და ქართულსებას ყოველს ეკიდება საშუალება. აი ჩვენ რა ეხლა ხო გვაბრალებენ ვიღაცებს, რომ აბა ომი გინდათ? მე გეტყვი, აბა რეფერენდუმი გინდა? ჩვენ ძლივს მოახერხეთ და დიპლომატიური რაღაც არხებით, რაღაცებით გადავაფიქრებინეთ რუსეთს ესა ქვია რეფერენდუმი. თქვენ კიდე თქვენი წინდახედავი პოლიტიკით მუდმივად ცდილობთ, რომ ჩვენ დავკარგოთ სამხრეთოსეთი. დაახლოებით ამ პროპაგანდაზე ააგებს ქართულოსნება მომავალში თავის საქმიანობას. ბატონო პატა, ჩვენ გვახსოვს პუტინის განცხადება ევროკავშირში უკრაინის გაწევრიანებასთან დაკავშირებით, აღნიშნა რომ ამის პრობლემა არ ექნებოდა კონკრეტულად ქვეყანას, მას როგორც პოლიტიკოს. აი ამ განცხადებაში შეგვიძლია სამივე ქვეყანა მოვიაზროთ, მათ შორის საქართველო, რომ შეიძლება არ ქონდეს პრობლემა საქართველოსთან მიმართებით, თუნდაც კანდიდატის სტატუსის მოპოვებასთან ან ევროკავშირში გაწევრიანებასთან და რამდენად სანდო შეიძლება იყოს მსგავსი განცხადებები პუტინის მხრიდან. Ну ხა პუტინმა კარგად იცის, რომ ძალიან შორს არის საქართველოს უკრაინას და მოლდოვას ევროკავშირიდან. ამიტომ მის სიცოცხლეში ეს არ იქნება, იცის კარგად მან. ეს იქნება მართლა 15 წლიანი ამბავი, ეს იოლი არა. მო ჩვენ დროს კარგად ეხლა ამ წუთში არ მივიღეთ კანდიდატის სტატუსი, მაგრამ მე შეიძლება ძალიან რთული სამუშაო, მე 12 კითხვა კი არ იქნება. იქნება ასობით კითხვები იქნება, რომ ჩვენ ძალიან სერიოზული კითხვები იქნება. და ევროკავშირი ამით თამაშობს, მას ნატო არ უნდა. ჩვენ კონსტიტუციაში გვიწერია რომ ნატოში გაწევრიანება. ეს ქართლოსნებამ გააკეთა, ხოთაშოვეს ხო კი არა, ქართლოსნებამ გააკეთა. ნატოსთან არ კოალიცია, მაგრამ აი ამ სუბთა ქართლოსნებამ. და მეორე, ჩვენ რეფერენდუმი კი არა, ქვია, პლებისიტი გვაქვს ჩატარებული, საკაშულად ჩატარა პლებისიტი, ქვია, 2008 წლის მაისში, სადაც 65%-მა მოსახლეობისა ხმამისა ნატოში გაწევრიანებას. დღეს თუ ვინმე უნდა
ამაზე უარის თქმა, მან პლებისიტო ჩაატაროს ჯერსით და ხელახლა კითხოს ქართულ ხალხს, უნდა თუ არა ნატო და მეორეა კონსტიტუცია დამოიღოს. ალბათ ვაშკაცები არიან გააკეთონ. ანუ ჩვენ ორმაგად დაცული ვართ და რა შეეხება ევროკავშირს, ძალიან შორეული პერსპექტივაა, საერთოდ რუსეთის შუდათა და წყნარათა. მას ნატო, მას საერთოდ ას ნატოს არ ეშინია, არც ევროკავშირს, მას ეშინია დემოკრატიის. მას ეშინია რომ თუ ქართველები, თუ მოლდაველები, თუ უკრაინელები გახდებიან დემოკრატიულები, რუსეთში შემოვა ეს ბაცილა, ეს ვირუსი დემოკრატიისა. Და ეს არის სწორედ რუსეთის ავტორიტარიზმის წინააღმდეგ მიმართული იქნება პოზიცია. რუსეთი გახდება დემოკრატიული, რაც აფშარაცობს რუსეთის დღევანდელ მართლობით სისტემას. ეს არის დემოკრატია პრობლემა. ნატოში რომ მივდივართ, დემოკრატია სითხოვენ ჩვენგან. ევროკავშირში რომ მივდივართ, დემოკრატია სითხოვენ ჩვენგან. ეს ამიტომ მთავარი პრობლემაა, როგორც ქართული ოცნების და ისე რუსეთის, ეს არის საქართველოს დემოკრატია, ეს არის მთავარი მათი საფრთხობელა და ამის წინააღმდეგ ბრძვია. თორე ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი ძალიან კარგი პერსპექტივები ნატოზე, ხმას არ ვიღებთ. ჩვენ თუ რამეში ხედავენ პროუსულობას საქართველოს ქართული ოცნებისას, ეს არის ჩვენ არანაირად არ თამაშობთ თურქეთთან ნატოზე. თურქეთი ყველაზე ერთ წამყვანი სახელმწიფო ნატოში და ჩვენი მეგობარი, მეზობელი, რომელიც აღიარებს საქართველოს ტერიტორიებს კაპიტალ სასახა და ერთადერთი სახელმწიფო, რაც ჩვენ გვაქვს სანტიმეტრ დადგენილი სახელმწიფო საზღვარი, არ სომხეთთან, არ აზერბაიჯანთან, ეს არა, აღვლაპარაკო რუსეთთან ოკუპირებული ტერიტორიები. ჩვენ რომ თურქეთს არ ვიყენებთ როგორც მოკავშირეს, რათა იყოს ჩვენი ლობისტი ნატოში, ეს ჩემი ყველაზე უტყუარი მტკიცებულებაა იმისი, რომ ჩვენი პოლიტიკა პრორუსულია, იმიტომ რომ რუსეთს კატასტროფულად არ ჭირდება თურქეთის გაძლიერება კავკასიაში, იმიტომ რომ აზერბაიჯანში მიიღო ქვიპირში და იძულებული იყო, თქვია, ეღიარებინა თურქეთის უკვე გავლენები. უკვე გააკეთა ახლა ამას წინა თურქეთმა სამ ბაირახტარს აძლევს უფასოდ უკრაინას. ეს ასეთ გამოწვევი ნაბიჯი გააკეთა, ხო? ხო შეიძლება ეს ხმამაღლა არ ეთქვა. ესე იგი, რუსეთი ვერ უბედავს თურქეთს ვერაფერს. ორადორი სახელმწიფო ეშინია რუსეთს. ეს არის ჩინეთი, ეს არის თურქეთი. თურქეთი ჩვენი მეზობელია. ჩვენ ვართ შავ ზღვაზეც და ჩვენ ვართ კავკასიაში. თურქეთი არის შავ ზღვაზეც, თურქეთი არის კავკასიაში. აი რუსეთს ყველაზე საშინო სიზმარში არ ჭირდება ჩვენი თურქეთთან მეგობრობა. ამიტომ აქ არის გაჭედილი, რა თქმა უნდა, ქართული ოცნება და აქ არის რომ ვერ მოძრაობთ ისე კომფორტულად. დიდი მადლობა ბატონო პატა ვრცელი მიმოხილვისთვის. ევროპარლამენტარებისგან მუდმივად გვესმოდა ის, რომ ჯერი ქვეყანაზეა, მართლ პარტიაზეა, ბურთი აქეთ არის. ვიმედოვნოთ, რომ არ იქნება ევროპაში, ევროპულ ოჯახში დაბრუნების გზა ჩვენთვის ძალიან შორი და იმედია. პასუხისმგებლობას ყველა თანაბრად გაიზიარებს და აღიარებს. დაგიმართოთ, მადლობა. მადლობა. შემდეგ ჰეშტეგი საკანონმდებლო ცვლილებას და ბათუმის განაშენიანებას შეეხება. 24 ივნის საქართველოს პარლამენტმა ცვლილებები შეიტანა სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსში. საბოლოო ცვლილებები თავდაპირველი ვერსიისგან განსხვავებულია. კანონში ცვლილებების შეტანის ოფიციალური საფუძველი ბათუმში ავარიული სახლების დემონტაჟი და ახალი საცხოვრებელი კორპუსებით მათი ჩანაცვლებაა. დარგის სპეციალისტები, სამოქალაქო აქტივისტები და საზოგადოებრივი ორგანიზაციები სკეპტიციზმით უყურებენ საკანონმდებლო ცვლილებებს. ვრცელი რეპორტაჟი თემაზე ივანე ბაკურაძე მოამზადა. ჩვენ ამ სიუჟეტს გიტოვებთ, ერთმანეთს კი შევხვდებით უკვე შემდეგ ხუთშაბათ ზუსტად 19 საათზე. ნახვამდის. კარგად ზანდებით. ბათუმში ავარიული სახლების პრობლემა წლიდან წლამდე მწვავდება. არსებული სტატისტიკით სულ 18 ისეთი ოჯახია აღრიცხული, რომელსაც ჯანმრთელობისა და სიცოცხლისთვის საშიშ გარემოში უხდება ყოფნა. ახლახან საქართველოს პარლამენტმა ბათუმის მუნიციპალიტეტის მერიის ავტორობით და ცენტრალური მთავრობის ინიცირებით საქართველოს სივრციტი დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსში ცვლილებების კანონპროექტს დაუჭირა მხარი, რომლის მიხედვით ირკვევა შემდეგი: ქალაქ ბათუმის მერს და საკრებულოს ავარიული სახლების პრობლემების მოგვარებისა და დეველოპერული კომპანიების სტიმულირების მიზნით 2027 წლის 1 იანვრამდე მიენიჭება კაორი კოეფიციენტის გაზრდის შესაძლებლობა. შემუშავებული იქნა კანონპროექტი, რომელიც ძირითადად ითვალისწინებს კერძო სექტორის დეველოპერული კომპანიების ჩართულობას ამ პრობლემების გადაწყვეტაში და აქედან გამომდინარე, რომ ყველა დღე არის მნიშვნელოვანი ამ ოჯახების პრობლემის გადაწყვეტისა, ეს იყო საფუძველი იმისათვის, რომ მომხდარიყო დაჩქარებული წესით ამ საკანონმდებლო ინიციატივების განხილვა. შეგახსენებთ, რომ აქამდე კაორი კოეფიციენტის გაზრდა შესაბამისი კანონმდებლობით იყო აკრძალული. ეს ერთგვარი გამონაკლისის ფანჯარა განიმარტება მოქალაქეთა გადაუდებელი საჭიროებების დაკმაყოფილების აუცილებლობით. ოფიციალური განმარტებით კაორი ეს არის შენობის ყველა სართულის ჯამური ფართის შეფარდება მიწის ნაკვეთის ფართთან,
ამ განმარტების მიღმა უფრო საყოფაცხოვრებო ენაზე კაურის მნიშვნელობა ასაჟღებს. კაური კოეფიციენტი სწორედ ნიშნავს ადამიანისთვის სასიცოცხლო გარემოს შექმნას. ანუ იქ კონკრეტულ ადგილას რო რაიმე შენდება, ის რამდენად არის მორგებული ადამიანის ბიოლოგიურ და ფიზიოლოგიურ ფაქტორებს. მაგალითად, რამდენად არის განიავება, რამდენად შეუძლია ადამიანმა დაინახოს მზე, რამდენად შეიძლება ისუნთქოს სუფთა ჰაერი, ჟანგბადი, რამდენად გაატაროს ქუჩამ ტრანსპორტი და შესაბამისად ადამიანი ქალში არ დაიხრჩოს. მოკლედ, კაური არის ის, რაც საზოგადოებრივი სივრცეების დაცვის მოტივით შემოსაზღვრავს და ლიმიტში აქცევს დეველოპერების კომერციულ სურვილებს. მეტი კაური პირდაპირ ნიშნავს მეტ მოგებას და თითქმის ყოველთვის ნაკლებ სოციალურ კეთილდღეობას და პირიქით ნაკლები კაური ძირითადად დაკავშირებულია უფრო მოწესრიგებულ, ესთეტურ და არადამაზიანებელ ურბანულ გარემოსთან. მთავარი კითხვა: რატომ არის ასე საყურადღებო ქალაქ ბათუმის მერისა და საკრებულოსთვის კაური კოეფიციენტის გაზრდის გამარტივებული შესაძლებლობის მინიჭება? პასუხები ისევე ზემოთ ხსენებულ კოდექსში და მეორე მხრივ აქამდე არსებულ გამოცდილებებში უნდა ვეციოთ. საქართველოს სივრცის დაგეგმარების, არქიტექტურული და სამშენებლო კოდექსის მიხედვით ყველა მუნიციპალიტეტი ვალდებულია, რომ არაუგვიანეს 2028 წლის 1 იანვრისა შეიმუშაოს განაშენიანების გეგმა. ბათუმის მუნიციპალიტეტს განაშენიანების გეგმა არ აქვს და მუნიციპალიტეტის წარმომადგენელთა ვარაუდზე დაყნობით მისი შემუშავება მინიმუმ 2025 წლამდე არც არის გეგმაში. 2025 წელი სავარაუდოდ თარიღია და არსებულ გამოცდილებას თუ დავეყნობით, არ არის გამორიცხული, რომ ის მაქსიმალურად გაიწევოს. განაშენიანების გეგმის არ ქონა ნიშნავს ნაკლებ კონტროლს და ნაკლებ რეგულირებას, ხოლო განაშენიანების გეგმის არ ქონის პირობებში კანონპროექტის მიხედვით მერსა და საკრებულოს 2027 წლის 1 იანვრამდე მოქმედებისა და ურბანულ გარემოზე ზემოქმედების მრავალი ბერკეტი ოფიციალურად ეძლევა ხელს. კაური კოეფიციენტის გადამეტება დასაშვები იქნება წინასწარ განსაზღვრულ კონკრეტული კრიტერიუმების დაკმაყოფილების შემთხვევაში. ამასთან ჩამკეთ მექანიზმად შემოღებულია სათათბირო ორგანო საკრებულოს მიერ განხილვა, საკრებულოს მიერ მისი დამტკიცება და ამასთან ერთად აუცილებელი კრიტერიუმია, რომ ნებისმიერმა ესეთმა გაზდამ თუ რეგულაციისგან გადახვევამ არ უნდა გამოიწვიოს ქალაქის ქალაქშენებლობითი პირობების დარღვევა, არ უნდა გამოიწვიოს მოსახლეობის საცხოვრებელი პირობების გაუარესება, არ უნდა გამოიწვიოს ქალაქის ესთეტიკური და ვიზუალური სახის დამახინჯება. კანონპროექტის თავდაპირველი ვერსიით ბათუმის მერს ეძლეოდა უფლება ერთპიროვნულად გადაეწყვიტა სამშენებლო პროექტის მასშტაბი და გაეზარდა განაშენიანების ინტენსივობის კოეფიციენტი, იგივე კაური. თუმცა პარლამენტის მიერ მიღებულ საბოლოო ვარიანტში მერს ჯერ სათათბირო საბჭოს დადებითი რეკომენდაცია, შემდეგ კი საკრებულოს თანხმობა დასჭირდება. მიუხედავად ამ ეგრეთ წოდებული ჩამკეტი და დამზღვევი მექანიზმებისა, ურბანულ საკითხებზე მომუშავე სპეციალისტებსა და აქტივისტებს უჩნდებათ განცდა, რომ კანონპროექტი რეალურად კორუფციის ახალ ხვრელებს აჩენს სისტემაში და მოქალაქეთა სოციალური საჭიროებების დაკმაყოფილების მოტივი მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური ნიღაბია ამ გზაზე. 22 ივნის საკითხ საზოგადოებრივი ორგანიზაციების გამოეხმაურნენ, სადაც მიუთითენ, რომ პროცესის ამგვარმა დაჩქარებამ გამორიცხა საკითხის სიღრმისეული განხილვა და კანონპროექტიდან მომავალი რისკების ჯეროვანი დაზღვევა, ასევე საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფის ინტერესების დაცვა კანონპროექტის პოტენციური უარყოფითი ზეგავლენისგან. მარიამ ჯანიაშვილი, სოციალური სამართლიანობის ცენტრის იურისტი, სწორედ ამ ფაქტორების შესახებ გვეტყვის მეც. ამ შემთხვევაში არის საუბარი კანონის მოთხოვნათა უგულებელყოფაზე და ამ შემთხვევაში კანონით რეგულირდება, თუ როგორ უნდა აუქმიოს სახელმწიფო და იგივე დეველოპერულმა კომპანიამ და არეგულირეს, როგორ უნდა მოხდეს ამ კანონდადგენილ მოთხოვნებისგან გვერდის ძალა, ასე რომ ვთქვა, და კანონმდებელი და სახელმწიფო ერთადერთ შანსად, ასე რომ ვთქვა, იმისთვის აშენდეს საცხოვრისები, ეს ადამიანები საცხოვრის საჭიროებს მქონე ადამიანები დაკმაყოფილდნენ, ხედავს იმაში, რომ დაირღვა სამშენებლო კანონმდებლობა, რაც რა თქმა უნდა არის ძალიან არასწორი მიდგომა და შემაშფოთებელი. მეორე მხრივ ასევე მიუთითებს იმაზე, რომ აი საცხოვრისის პოლიტიკა და უსახლკარობის პოლიტიკა წლების განმავლობაში არის მოუგვარებელი და რა თქმა უნდა ამგვარი გადაწყვეტილებები არ შეიძლება იყოს ჩათვლილი როგორც ერთიანი რაღაც სისტემური და ადამიანის უფლებებთან შესაბამისი გადაწყვეტილება.
საგამოძიებო სტუდია რეკი ერთ-ერთია მათ შორის, ვისაც ქალაქგეგმარების საკითხებსა და კორუფციულ გარიგებებს შორის კავშირები არაერთხელ უკლებია. შესაბამისად, მტკიცებულებებით შეუგროვებია და ფართო საზოგადოებისთვის გაუცნია. თუმცა სამწუხაროდ დანაშაულში მხილებული პირები აქამდე არ არიან დასჯილნი და პასუხისგებაში მიცემული. ჯერ კიდევ ნაციონალური მოძრაობის დროს დაიწყო ეს თემა, მაშინ როცა გამოცხადა პროგრამა ბათუმი ბარაკული სახლების გარეშე, ბარაკების გარეშე. Машинат ძალიან ბევრი მავნებლობა ჩაიდინა ხელისუფლებამ. შემდეგ 2014 წელს უკვე ამ ხელისუფლების პერიოდში უსახური სახლებისგან გათავისუფლების რაღაც პროგრამა იყო. ამ პერიოდშიც ძირითადად მოხდა ქალაქის ცენტრალური უბნებიდან პროგრამაზე მუშაობა, ანუ იქ სადაც სახელმწიფოს ჩარევა საერთოდ არ იყო საჭირო. მეცაც გეტყვით, კორუფციის არათუ რისკი ჩვენს ანუ სტუდია რეკმა თავის გამოცდილებულ ფულში დაადასტურა კიდეც ამ კორუფციის შესახებ. რამდენიმე კონკრეტული მაგალითებიც გვაქვს, როცა საერთოდ არ არსებობდა არანაირი უსახური სახლი ცენტრალურ უბანში, ცარიელ მიწაზე არჩილ ხავაძემ გასცა კაურის ნებართვა და ამის შესაბამისად შემდეგ მისმა დამ მიიღო ისა ბინა იმ სივრცეში. ანუ მაშინ ისევ იმ ადამიანებმა, ვინც დღეს კომისიაში არიან სხვათა შორის, გვითხრეს რომ ხო პროექტი არის ხარვეზიანი, მაგრამ არავის საბოლოო ჯამში ამაზე რეაქცია არ ქონია, არავინ არ დასჯილა პირიქით. დღეს ვიცით სადაც არის ხო ხავაძე და თავი მოსწონს პარლამენტში. ასე რომ დადასტურებულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის არათუ სოციალური პროექტი, ეს არის ბიზნეს პროექტი და ბიზნეს პროექტიც აღარ არის, უფრო არის კორუფციული რისკების მქონე პროექტი. ქალაქ ბათუმის მერიაში ამის საპასუხოდ ამბობენ, რომ ყველა შესაძლო პოტენციური რისკი, რომელიც შეიძლება თან ახლდეს მიღებულ კანონს, შეფასებული, გათვალისწინებული და დაზღვეული. ამის არგუმენტად კი ბოლო 2-3 თვიანი აქტიური და ბათუმის საკრებულოსთან შეთანხმებული სამუშაო პროცესი მოჰყავთ მაგალითად. აქვე შეგახსენებთ, რომ 2021 წლის 2 ოქტომბერს არჩეული ბათუმის საკრებულო საკუთარი ფუნქციის შესრულება სულ რაღაც 1 თვის წინ მიმდინარე წლის 30 მაისს შეუდგა. შესაბამისად, კითხვებს აჩენს ის ფაქტიც, თუ რამდენად იყო საკმარისი დრო საფუძვლიანი განხილვებისა და დასკვნების მომზადებისთვის. დაჩქარებული წესით განხილვა არნიშნავს იმას, რომ ამ თემასთან დაკავშირებით მუშაობა აქამდე არ მიმდინარეობდა პირიქით. ბოლო რამოდენიმე თვის განმავლობაში მოხდა ყველა იმ მიზნობრივი პროგრამის შემუშავება, რაც მე უკვე გითხარით და ჩართული იყო როგორც საკრებულო, ისე ფართოს განხილვები ეწყობოდა ამ პროგრამების განხილვის დროს და საკრებულო უნდა განსაზღვროს საქმიანობის ჩარჩო და წესი, თუ როგორ მოახდენ სათათბირო ორგანო ნებისმიერი ამ საკითხის განხილვას და გადაწყვეტილების მიღებას. კონკრეტულად პერსონებს თუ ვინ შევა და ვინ იქნება ამ საბჭოს შემადგენლობაში, ამას განსაზღვრავს აღმასრულებელი ორგანო მერი და მერის გადაწყვეტილებით მოხდება მისი დაკომპლექტება, ბუნებრივია საკრებულოს მიერ დამტკიცებული წესის შესაბამისად. ქალაქ ბათუმში ურბანული საკითხების შესახებ არაერთი სათათბირო საბჭო შექმნა. მათ შორის იყო ძეგლთა დაცვის, ზონალური თუ სხვა. საზოგადოება ბათუმის წარმომადგენელი შოთა გუჯაბიძე საბჭოების კეთილსინდისიერების მიმართაც გამოთქვა სკეპტიციზმს. ეს საბჭოებიც არის სწორედ ამ დანაშაულებრივი პოლიტიკის ერთ-ერთი ინსტრუმენტი. იმიტომ რომ იმას ვინ საბოლოოდ ხელს აწერს, ჭირდება რაღაც არგუმენტი, რომ პასუხისგებლობა თლად მისი არ იყოს და თქვას, რომ აი მაგალითად იმანო საბჭომ გადაწყვიტა და მე ხელი მოვაწერე, რა ვქნა. არა და ის საბჭოც არის მისი არა, ნუ სისტემის რაღაცა ხურმოჭრილი მონა. ცხადია გამონაკლისებიც არის, მაგრამ ის გამონაკლისები ვერანაირ ამინს ვერ ქმნის და სწორედ იმიტომ არიან ის გამონაკლისები, რომ აი თითქოს რაღაც დემოკრატიას ხაზი გავს. აი ხო ხედავთ, აი ეს ადამიანი არის, სულ ჩვენ გვაკრიტიკებს, მაგრამ მაინც საბჭოს წევრი იყოს. თქვა ზონალურ საბჭოში ხელოვნება ცოდნე ურბანისტი, ქალაქგეგმარებელი, არქიტექტორი, რესტავრატორი, არავინ არასოდეს ხოლო ჩინოვნიკებით იყო დაკომპლექტებული. დაუბრუნდეთ ბათუმის განაშენიანების გეგმის საკითხს. როგორც დასაწყისში გითხარით, ბათუმს ამ ეტაპზე არ აქვს განვითარების გენერალური გეგმა. საპროგნოზოდ კი მინიმუმ 2025 წელია. ბათუმის მერიის მიერ გამოცხადებულ ტენდერში გამარჯვებული კომპანია განაშენიანების გეგმაზე პირდაპირი გაგებით ამ წუთებში მუშაობს. ჩვენ მარტ წარმომადგენელს ვესაუბრეთ და ვცადეთ იმის გარკვევა, არის თუ არა შესაძლებელი აღნიშნული გეგმის უფრო მოკლე ვადაში შემუშავება და დამტკიცება შესაბამისი პოლიტიკური ნების შემთხვევაში. თუ რაღაცა განსაკუთრებული შემთხვევა არ მოხდა 2024 წელს, ჩვენ განსაზღვრული გვაქვს, რომ
მუშაობის. შესაბამისად, მოლოდინი რომ 2027 წლამდე გავაგრძელებთ არა გვაქვს. ამიტომაც განსაკუთრებული ყურადღება უნდა დაეთმოს ჩვენ მხრიდანაც და აუცილებლად გათვალისწინება, რომ რა გადაწყვეტილებები უნდა იყოს მიღებული ამ მიმართულებით, ანუ ავარიული შენობების მიმართულებით, იმისთვის, რომ აღარ გახდეს საჭირო 2027 წლამდე რაღაცა მექანიზმი იყოს შემუშავებული, რომ ერთი გენერალური მასთან შესაბამისობაში მოვიდეს და შემდეგ პროცესები აღარ გაგრძელდეს ესე, აღემეთ დარეგულირდეს და მოვიდეს ამ მიზნებთან შესაბამისობაში, რასაც გენერალური გეგმა განსაზღვრავს. რაც შეეხება თვითონ პერიოდს, ახლა დასრულებულია ფაქტობრივად კვლევითი ნაწილი, ანუ მონაცემები ყველაფერი რაც არის და შეგროვებულია, ის გაანალიზებულია. ახლა უკვე დაიწყება პროცესი გადაწყვეტილებების მიღების. ანუ ხედვა მოიცავს, რომ მათ შორის ბათუმის შემდეგი 10-15 წლის განმავლობაში რა მხრი უნდა განვითარდეს, რა ქალაქი უნდა იყოს, რა იქნება მისი სტრატეგიული მიზნები, როგორ უნდა მიაღწიოს ამას. და კონცეფცია უკვე იქნება კონკრეტული გადაწყვეტილებები, რომელიც ბათუმს მიიყვანს აი ამ ხედვამდე, სტრატეგიულ ხედვამდე. და ეს საბოლოო ჯამში კონცეფციის დამტკიცებით რეალურად დამტკიცდება ის გენერალური გეგმის მიზნები და მთავარი გადაწყვეტილებები. შემდეგ უკვე ამის გამოსახვა კონკრეტულ პროექტში ხდება ფუნქციური ზონირების რუკით და შესაბამისი დადგენილებით, ანუ ეს არის იურიდიული საკანონმდებლო ჩანაწერები, რომელიც განსაზღვრავს ამ ფუნქციურ ზონებში რა შეიძლება, რა არ შეიძლება, რა წესის მიხედვით იქნება ეს კონკრეტ დადგენილი და ეს არის პროცესი ძალიან მოკლედ რო აღწეროთ. ანუ შემდეგი ერთი წელი დაეთმობა გადაწყვეტილებების მიღებას. მერის ადმინისტრაციის წარმომადგენელი განმარტავს, რომ კანონით გათვალისწინებული საგანმონაკლისო ფანჯარა არ ითვალისწინებს კულტურული მემკვიდრეობის სტატუსის მქონე ძეგლების მიმართ გადაწყვეტილებების მიღებას, თუმცა არც ამგვარი დათქმა სარწმუნო სფეროში მომუშავე სპეციალისტებისთვის. ეს შეღავათები არ ვრცელდება კულტურული მემკვიდრეობის კანონით დადგენილ რეგულაციებზე, შესაბამისად ძველი ბათუმი მთლიანად ექცევა კულტურული მემკვიდრეობის კანონით დადგენილ რეგულაციებზე, მისი დამცავი ზონებით და ასე შემდეგ ამ საყდენი გეგმით. შესაბამისად ძველ ბათუმში არსებული კულტურული მემკვიდრეობის დაცვის რეგულაციები ავტომატურად მოქმედებს და ამ კანონით გათვალისწინებული შეღავათები იქ არ გავრცელდება. სახელმწიფომ რაც მას ეკუთვნოდა, ანუ რაც საზოგადოებრივი სიკეთე იყო და რაც საზოგადოებრივი იყო, სკოლა, ბაღი, რა ვიცი, მუსიკალური სკოლა, სპორტ სკოლა, აუზი, სტადიონი, ყველაფერი, რაც ხელი მიუწოდებოდა თვითონ გასცა მარტივად და ეს სივრცეები დღეს უკვე აღარ არის საკმარისი ქალაქში, ვიცი და სერიოზული პრობლემაა დღეს ბაღისაც და სკოლისაც. მე ახლა უკვე ჯერ დადგა იმ ობიექტებზე, რომელიც უკვე ადამიანების საკუთრებაშია და ახლა აკაპირებს ჩართვას ხელისუფლება. წინა ხელისუფლება მიხვდა, რომ ამისი დარღვევი შეიძლება ფულის კეთება. ანუ ადამიანს თუ მოაკლებ მის სასიცოცხლო პირობებს, ანუ მის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს პირდაპირ უკვე დააყენებ საფრთხის ქვეშ, ამაში ვიღაცები აუცილებლად გამოჩნდებიან, ვინც ამაში ფულს გადაიხდის. შესაბამისად, ამან გაამართლა, ანუ ჩვენი სიცოცხლის ხარჯზე ძალიან ცოტა ადამიანმა ფულის კეთება დაიწყო და ცხადია, რომ ამ ხელისუფლებამ გააგრძელა ამ მავნე დანაშაულებრივი ვიტყოდი პრაქტიკის გაგრძელება. თან იმ პირობებში, როცა ეს რაღაც ეს ხელისუფლება რაღაც თავგამოდებით ებრძვის ინა ხელისუფლებას და რაღაც ათას საშინელებას ეძახის, რომელშიც რა თქმა უნდა ხშირ შემთხვევაში წინააღმდეგი არ ვარ, მაგრამ მაშინ შენ თვითონ უნდა გაიმიჯნო ამ მავნე პრაქტიკას.